ბესპრეცედენტო სამოქალაქო სოლიდარობამდე საათებით ადრე მოქალაქეები ერთმანეთს რეგიონებში ტრანსპორტირებას თავაზობენ მოხალისების მიერ ორგანიზებული და ფინანსებული ავტობუსები. მათი ნაწილი უკვე გავიდა დედაქალაქიდან, ვინც ცხოვრობს თბილისში, მაგრამ რეგისტრირებულია სხვა ქალაქში ან სოფელში, ბრუნდება რეგისტრაციის ადგილზე, რათა არ დაკარგოს ხმა, მივიდეს იმ უბანზე, სადაც შეძლებს საკუთარი არჩევანის დაფიქსირებას. Facebook ჯგუფში დაიტოვე ასევე პლატფორმაზე 26 მეორე დღეა ასობით პოსტი იწერება. გაიყოლე, გაგიყოლებ, Facebook-ი არის აჭრელებული ამ ჰეშტეგით. დიდი მობილიზაცია გარდამტეხი არჩევნების წინ, ამ თემაზე ჩვენ უფრო ვრცლად მოგვიანებით მოგიყვებით. ანამდე ნუცა ბახუტაშვილი შემოგვიერთდება დიდუბიდან, სადაც ასევე ხალხმრავლობა იყო დილიდან. ზოგიერთი ადამიანი რეგიონში ერთი დღით ბრუნდება, მხოლოდ არჩევნებისთვის მათი უმრავლესობა საუბრობს ტრანსპორტის დეფიციტზე. Ჩვენ ვიმყოფებით ახლა ერთ-ერთ ავტოსადგურში, საიდანაც მოქალაქეები მიემართებიან სხვადასხვა რეგიონის მიმართულებით, სწორედ იმ რეგიონებში, რომლებშიც რეგისტრირებულები არიან და აპირებენ მიიღონ არჩევნებში მონაწილეობა და დააფიქსირონ საკუთარი ხმა ამ არჩევნებზე. მოქალაქეების თქმით, ეს არის გადამწყვეტი არჩევნები, სადაც თითოეული ხმა მნიშვნელოვანი არის და სწორედ ამიტომ ზოგიერთი მათგანი ერთი დღითაც კი მიდის რეგიონში და უკანაპირებს დაბრუნებას. თბილისში აღსანიშნავია ისიც, რომ აქ მყოფ მოქალაქეებს შეექმნა ტრანსპორტის პრობლემაც. ზოგიერთი მიკროავტობუსი სხვადასხვა რეგიონის მიმართულებით არ მოიძებნება და ასევე არის რიგები მოქალაქეებს უჭირთ შესაბამისი ტრანსპორტის პოვნა იმისათვის, რომ გაემგზავრონ თავიანთ რეგიონებში და მისცენ ხმა საკუთარ ევროპულ მომავალს. რეგიონში ხარ ჩაწერილი და ხარ? და როგორია თქვენი განწყობები, მოლოდინები? ყველაფერი საუკეთესო. ცვლილებები ყველა სულს, რა თქმა უნდა. უცვლილობად არ იქნება ალბათ. ცვლილებები ყოველთვის საჭიროა. მომავლისთვის, ევროპული მომავალი არამარტო ჩემთვის, არამედ ყველასთვის მნიშვნელოვანია, მაგრამ გზას გააჩნია, რა გზით მიხვალ იქამდე. ხაშურში მივდივარ, ავტობუსი არ არის, რითი წავიდე? ანუ ეს პრობლემა შეგეკინა. შემეკინა. მაგრამ მე და ჩემი შვილიშვილი პირველად აბარებს ხმას და ძალიან უნდა დაესროს არჩევნებს, რა ვქნა. ვერ მივდივარ, აბა, არ ავტობუსი, არც მარშრუტკა, არც ავტობუსი. ამერიკესო დიდუბეში აი ნახე რამდენი ხალხია და ტრანსპორტი არ არისო და ძალიან წუხვა. რომ ვათვალიერებ, ჩვენი მარშრუტკა არ არის. უნდა იყოს, რაც არ უნდა იყოს. ნათქვამი რომ გაშლილს უფრო მოგწყიდება 24 საათიო და ზუსტად მოგწყინდა, აი რაც არ უნდა იყოს და ცვლილებები გვინდა ნამდვილად. მინდა ჩემი ხმა დავაფიქსირო. არჩევანი მაქვს მოქალაქეობრივი და უნდა შევასრულო ჩემი ვალი. ქუთაისიდან ავარ და იქუნდა მივიდი მონაწილეობა. ველოდებით ცვლილებებს, რა თქმა უნდა. ყოველთვის ყველა ადამიანი იმედით ხვდება და მეც მაქვს იმედი და ვნახოთ, აბა. იმედი ცვლილებების? უკეთესობისკენ, რა თქმა უნდა. აქტიური უნდა იყოს ერი და ნამდვილად თავისი არჩევანი უნდა გააკეთოს არჩევნების მომენტში. მაინტერესებს თბილისში ადგილს თუ რეგიონში? არა, რეგიონში. ვიცი, მინდა რომ მშვიდობიან კარქვეყანაში ვიცხოვრობთ, წარმატებულები ვიყოთ ჩვენიერები და ვართ კიდევაც და ბედნიერები კარგ მომავალს. ვინაც არ უნდა გაიმარჯოს, ყველა მთავრობა უნდა გააკეთოს ცვლილებები უკეთესობისკენ. ცვლილებების თუ არის? აუცილებლად. და იურას ფიქრობ ფეხის მომავალთან დაკავშირებით? რა ვიცი, მე პირადად ყველაფერს კარგს ვფიქრობ და ყველაფერი კარგი მინდა რომ ვიფიქრო. ქვეყნისთვის გადამწყვეტი არჩევნები სწორედ ხვალ 26 ოქტომბერს გაიმართება. განსაკუთრებულია მზაობა მოქალაქეებში ამ არჩევნებში მონაწილეობის მისაღებად. აღსანიშნავია ისიც, რომ შეიქმნა არაერთი პლატფორმა, სადაც ადამიანები ეხმარებიან ერთმანეთს, მათ შორის რეგიონებში გასამგზავრებლად და ტრანსპორტირების უზრუნველსაყოფად.